ნამდვილი დახმარება სიტყვაზე ორ შემთხვევას შორის რომელია. იმიტომ რომ ქუჩაში ბავშვს რო მილიონი რომ იცე ის დახმარება არ არის ბავშვის. ბავშვი უნდა დადიოდეს სკოლაში და ბავშვს უნდა მიხედოს სოციალურმა სამსახურმა. აი ქუჩაში ბავშვი ვიპოვე გარეთ ზის და მოდი ფული მივცეთ ყველამ, ეგ საერთოდ არ არის. შეიძლება იმას ლოთი მშობლები ყავს და ის ფული უგროვებს და მიაქვს, შეიძლება არ არის გამოსული, ეგრეც არის, ხო? 180 ეგრე არის რა. ეგ არ არის დახმარება. დახმარება არის ამ ბავშვს უნდა მოიყვანო სოციალური აგენტი, უნდა გაიგო ოჯახში რა სიტუაცია, უნდა მიიყვანო სკოლაში თუ არ დადის. იქ სკოლაში კიდე სხვანაირად არის. მე როცა ვისწავლე, ჩემი პოსტები თუ გინახავთ, სახეებს უფარავთ ხოლმე ადამიანებს. ბავშვის მაგხელაზე გამოყვანა წინ ხოლმე სკოლაში რას გადის ის ბავშვი არც წარმოუდგენიათ მერე. რომ ეხა ჯერ სკოლაში ბულინგი ახალი არ არის, სულ ესე იყო და ალბათ სულ ესეც იქნება რა, ბავშვები არიან და იმიტომ ვერ ხვდებიან. იმ ბავშვისთვის იწყება ხოლმე ჯოჯოხეთი სკოლაში. რომ აი შენ სახლში ქშიათ და ის მოგიტანეს, სვიტრი მოგიტანეს, ისა, ეხა უფროსი კი არავინ ეტყვის მაგას, მაგრამ არც ეგ არ არის ხოლმე კიდე ისა, მაგდაც არის გამონაკლისები. ანუ ერთგვარ ყურადღების ცენტრში ექცევა და ეგ ყურადღება შეიძლება აღმოჩნდეს საზიანო. ცუდი მხრიდან ექცევა ყურადღების ცენტრში. ყურადღების ცენტრში არის იმაზე მაგალითად უმაღლესი ფულები აიღო, ეგეც ხო ყურადღების ცენტრშია. და ესეც რომელსაც გუშინ გახეული მაიკაიცვა და დღეს ახალი აცვია. დასაცინი შეიძლება ხო, დაცინიან, მაგას რომ მაგის თქმა მინდა. კაცმანის სხვა პოდკასტს წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანია Homeri.